მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო, დღეს ჩვენ ვთამაშობთ ვაიმო წეტი როს ერთ-ერთ არაოფიციალ სერვერზე Bull Battles Games ჩაპთან ერთად. მოგესალმებით. ველოდებით ახლა შესვლას არენაზე. არენა ქვია? ხო, მგონი. თუ აღსაშენებელ იმაზე. ქართულად მშენებლების დაპირისპირება. მაინც. მაგას ვიღებთ, მაგრამ სად უნდა შევიდეთ? ვინაც არ იცით, ვინც არ იცით. ესე იგი, ეს რა არის ბიჭო? სად უნდა ავხტე, მოიცა? ხო შენ ჩამოვა. ხო. ესე იგი. დავიწყოთ ეხლა. რა დავიწყოთ, ჯერ არ შევსულვართ. შევედით უკვე. იოი. იოი, რა იოი? იცი? ვინც არ იცით Games ჩაპის არხი. იქნება ვიდეოს აღწერაში, ამიტომ ჩადით ქვემოთ და ინახულეთ ვიდეოს აღწერაში გადადით მის არხზე. <laughs> იცი რა, რო გადავინე მერე? ხო. ხო, ეხა მაინც გადადით და გამოიწერეთ. არ ვაწყენინო. ანუ რას ვაშენებთ? იოჟ რა არის, არ ვიცი. იოჟ? What? იო სად არის? აი. იოჟ, იოჟ. იოჟ, იოჟ არის ზღარბი. ზღარბი? <laughs> What? Yes. კარგი, დავიწყოთ მაშინ ზღარბი. მე დავიწყე უკვე. ზღარბი როგორ უნდა ავაშენო? ყავის არ ვიცი. არა, ეს ყვითელი არ მინდა. პროსტა შენ არ გეუნებოდი რა უნდა გვეშენებია თორე. ხო. მართლა სერიოზულად. აი, ნაცრისფერიც მინდა. ნაცრისფერი. ლურჯი რად მინდა? ლურჯი ზღარბი. შენ ლურჯი ხო, ლურჯი ზღარბი არის. სად? არა, მე მყავს ერთხელ სოფელში ნანახი. ო, კაი რა ზღარბი როგორ უნდა ააშენო? გეძლევები ბაყაყი მაინც გამომივა. ეკლები როგორ უნდა გამოკეთო? როგორ უნდა ააშენო ბიჭო ზღარბი? მე ავაშენე, ოღონდ გველს გავს. გველს გავს, გველი ზღარბი, გველი ზღარბი. ვითამაშებთ ორ რაუნდს. ამიტომაც სავარაუდოდ. სავარაუდოდ არა, ორი რაუნდი, ორი. ოკეი. ეს ჩემი გადაწყვეტილებაა, რომ ავაშენებთ, ვითამაშებთ ორ რაუნდს. ზღარბი, ზღარბი, ზღარბუნია. არა და ნუბურ ზღარბს ვაშენებ მე. ყავისფერი ზღარბი გინახია? ნე, შენ ნაცრისფერი? არა, ყავისფერი კი. ნაცრისფერიც არის. აუ, უკვე შენობას უფრო გვხობს რა ეს ახლა. წითელი თვალების ხო მინდა. ან და პრინციპში. რა? რა მოვიფიქრე. ღილაკებს მივამაგრებ თვალების ადგილას. ღილაკებს მივამაგრებ. ისე კაი შემიძლია. ღილაკი. მოდი, სად არის ღილაკი? აი, ღილაკი. ღილაკი. აი ღილაკი, ღილაკი, ღილაკებს. ჯერ ასე ღილაკას, არავის უკეთო თავიდან. ასტრე, ვახ, ცოტა ქვევით მომივიდა თვალი. პირდაპირ მასზე პირზე მივამაგრე. პირზე კი არა. კუს უფრო გავს ეს. <laughs> მეც კუ გავაკეთე. სერიოზულად. კუ. კუ მაინც ერთ შენე მინდათ რა. მოდი კუ ავაშენოთ ჩვენ. ხო, არა ბიჭო, არა რა. კუ. კაი რა, ზღარბი ერთად ზღარბი გააკეთო, მაგრამ რაც გამოგივა, გამოგივა, მაგრამ ცხვირი როგორ უნდა გავუკეთო? აზრი არა. აკი, მე ვიცი. ცხვირი კი არა. მე ვიცი რასაც გავაკეთებ ახლა. ისე ცხვირი მართლა. ცხვირი როგორ უნდა გავუკეთო? ასე? ღორი ცხვირს აგავს ჩემი. მარტო რქა გავაკეთე. ღორის ცხვირს გავს. ვისაც არ გინახიათ ღორის ცხვირი, აი სწორედ ასეთია. აი მახსოვრეთ. ხო, აი ღორს უფრო გავს თუ ყურს. ბიჭო, ეს რა არის? აუ. ე, ხალხო, ეს რა, ეს რა ზღარბია ბიჭო ესა? მოკლედ ზღარბს რო ნახავთ, არ გეშინდეთ, გთხოვთ. არ ჩემი. ეს უბრალოდ თამაშია. მართლა, მართლა თამაშია, ხალხო. დავასრულე. ეკლები რაღაცნაირად უნდა გავუკეთოთ, მაგრამ როგორ? ეკლები ესე. ე, კუ, კუ ღორი, კუ თუ ღორი. რა არის ესო? ვინაიდან რადგან ზღარბს აქვს დამალული სახე, იცი? დამალული სახე. გამიგია. გვალი გააკეთე. გვალი გააკეთე ბიჭო. აუ, რა მაგარი ზღარბია, შენ. გენაცვალება. სად ვირთოს გავს? მეც ასე გავაკეთე ზუსტად. ოღონდ ეკლები მომივიდა და. ჩემი ეკლები ძალიან ცოტა, ეს კუდი. რა კუდი უნდა გავუკეთო ბიჭო? აუ ეხა ნახე სიცილი ძმაო რა. მაშლი უნდა დავადო, აბა როგორი გამომივა. ხო და ისიც გავითვალისწინო და და თუ არის აქ ძალიან მყაცრი. და თუ არა. ხო. ცუდად აფასებს, მოთამაშეებს. აბა როგორც წესია ისე ვაფასებ. როგორც არის. ო რა, რავი, როგორც მიგაჩნია შენ ისე უნდა შეაფასო რა. ესე რა, 60 წამი უკვე. დავამთავრე მე უკვე. მე ვაშს ვადებ. და ეს აქ სმაილს დავხატავ ბიჭო, გაინონ მაინც ხალხმა. გაიცინა. სმაილი სადაც იხატება, ესე იგი ჩემია. ჰაუ! ესე, აი ესე. ბიჭო, სმაილი ხო? სმაილი. ყუნწები, ყუნწები. აუ ვაშლი ბიჭო, ვაიმე. აუ რა მაგარი ლოყები აქვს ჩემ დღეს. ვაშლი უნდა გავუკეთო. ბიჭო, საწავი და ლოყები არა აქ დაფარული. გამოფატრული ლოყებია. ყელი ვერ გამოფატრე. რაღაცნაირად გავს. რა სადისტები ვართ დათო? რაღაცნაირად გავს. ყელი ვერ გამოფატრე მეთქი. რაღაცნაირად გავს ბიჭო. აუ პირში ხე ძმას გაფიცე მე რო შეხე. აა არაფერი აღარ გვინდა. ე სმაილს ვაკეთებ და სმაილი აღარ. ე ეს რა? ეს აი ეხლა ამაში არ უნდა დავწერო ბიჭო ცუდი ცუდი. ცუდი. იესო. Games. რა არის? აუზია თუ რა ეს არის არ აი ეს ღარბი. ოკეი. აი ამას კი ნამდვილად გუდ რა ოკეი ბიჭო. ოკეი. ეს რა ჩასართავ გამოსართავის ღარბი? აბა უკეთესი შენ გააკეთე, ერთი უკეთესი შენ არ ქონია ძმა. აუ ეს რა მაგარი ღარბია? ოკეი ამას. ჩასართავ გამოსართავის ღარბი. ო არა არა ოკეი. გაშლართვის ღარბია ეხლა. წაიქცა ცოტა. წაიქცა ცოტა და წაქცევისთვის. გავშლართოთ. ეი რა მაგარია. ღილაკის ცოტა. სიგარეტს იწევა. სიგარეტს არა, მაგარი, მაგარი. აი ამას ყეზა. ეს გუდა ეპიკური დაწერაც ვაპირებდი, მაგრამ აი სიგარეტს რო ეტევა მაგარ მომეწონა. სიგარეტი არ ცხვირია ეგ. აა ცხვირი. ეს რა არის? ო ეს აღელვებული. აი ეს ჩამქრალია, ეს ჩამქრალია. ეს ცუდია, ეს ცუდია ბიჭო. ამაში ნამდვილად ვერ დავწერ. ეს ახლა ზღარბის იდეა მაინც არის. ზღარბის აი ეს იდეა. მე დავხატავ რაღაცა და ვიტყვი ზღარბის იდეაა მეთქი. ო აი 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 ეპიკური, ეპიკური. აი აი ჩემია, აი აი. მე მიმაჩნია რომ ეპიკურია. ჩემია. შენია? საღოლ შენ. მე მიმაჩნია რომ ეპიკურია. სახე რას გავს ნახე ბიჭო. აი აი ჩემი. ამას ღომე ღომეები აქვს. სმაილი ნახე სმაილს ხატავდი. სმაილი. აა ეს ლოლი. დიამეტრი X. აა ეს ღობეები რატო გავუკეთე ბიჭო? რა დამიწერე? რა დამიწერე? საიდ აა ვიცოდი ხო თქვი. ვაშლიო და ედო ვაფშე მაგარი იქნება. აი ცოტა თავი არ მიმარტო ზღარბის, მაგრამ არა უშავს რა. ჩვენ ერთი წამი, ერთი წამი. მეორე ტურში ჩასვლა და მიჩართე აი ჩვენ დავბრუნდით ისა შევედით მეორე ტურში და მოგცემს ახლა ზუსტად შევდივართ. შევდივართ ხო, მოლოდინში ვართ. უფრო სწორედ აი აქ სულ მალე. იცით აქ ვაიმო წერტილზე თუ აქ არის ერთი საიდუმლო ადგილი. აი ისაც აი აქ არის. აი ერთ უბრალო ჭა არის, მაგრამ აი ნახეთ. წავიდა, წავიდა. ბიჭო აქ პარკურობ მე და ვერა. აი აქეთ, აქ, ესე თუ მახსოვს. აი აქეთ, აქეთ. თუ მახსოვს სწორედ მივდივარ, აი ესე აქ. მერე და აქეთ, აი აქეთ, აქეთ. ბიჭო, ბიჭო ცოტა წავიდეთ. აი ლაბირინთის დასასრულიო და წერა. და აი აქ არის რაღაც დაიმონდები და რაღაცა. დაიმონდები და ქულები. აი ეს საჩუქრები რა. რკინის ბლოკები. დავიმახსოვრე მე უკვე სადაც არის. გონი. ე ბიჭო მე პარკურობ აქ და ვერაფრით ვერ ავხდი. სადა ხარ აბა შენ? იმ ჭასთან მოდი, ჭასთან მოდი. ვაშენებთ მაშინას. რაღაცის მაშინა. პაჟის მანქანა. ხო, ხო ეს. პაჟარნაია მაშინა. სახანძროს მანქანა. ხო. სახანძროს მანქანა. პარიჟში არ სახანძროს მანქანა, სახანძროს. კარგი, დავიწყოთ. ოთხკუთხედი ბურბლებით. Let's go. Let's go now. Here we go. ეს აუ ეს შუაში ნატურალურად დევს ნერვებს იშლის ძალიან. მოგრია. ყოველთვის. აუ მოვანგრიე და ფუ გაბაგა და კიდე გაჩნდა. გაბაგა. აუ, ხო, ბევრი ბაგები აქვს ამ სერვერს ძალიან. აი აქ, ბლოკები არ იდება. ესე. აქ, ესე. ესე. შავი ბლოკი. ერთხელ მაგ მანქანა აშენებულია, სახანძროს მანქანა და მაშინაც გავიმარჯვე. მალე გავიმარჯვე. ო, ასე რომ. მაგრამ ახლა სერიოზული კონკურენცია გველის რა. არა, ახლა სხვანაირად ბიჭო. პოჟარნაია მაშინა. ანუ მოგვეცი ხო შანსი მაინც. აბა. არა, აქეთ აღარა, აქეთ აღარა. მეც მაქვს მაშენებული მანქანა ოღონდ და არა სახანძრო. აუ, მე ცოტა სატვირთო სატვირთო თუ გახსოვთ. სატვირთო თუ გახსოვთ. რო ვაშენ. ო, ძალიან ცოტა იყო, აი ყველას მოეწონა რა და მაგრამ ძალიან ცოტა დრო მქონდა. სატვირთო თუ გახსოვს. კი, ხო და მაგაზე გეუბნები, ძალიან ცოტა დრო მქონდა მეთქი. აა. მერე აბა სახანძრო მანქანა ვარ. არა, სახანძრო მანქანა მაქვს აშენებული, ანუ ადრე რა. აჰა. იქ სულ ქართველებთან მივამუშავებდი და გავიმართლა მგონი. ხო, ჩემთვის. ა, წაუმღერე. წამღერება. წამღერება გელით, ხალხო, ხალხო, წამღერება. პოჟარნაია მაშინა. აუ, აზია რანაირად უნდა გავუკეთო წინ. კიდევ ხო, ხო. რაღაცა აზრზე ვარ, მაგრამ ვიძახი რაღაცა მაკლია მეთქი და რა თურმე სახურავი მაკლია. თურმე მართლა გაკლია, ხო? ახლა შეურაცხყოფა არ გვინდა ძალიან, ხო? თორე თეში მოგეყენე შეურაცხყოფა. არ დაგვინდო. ამის დევიზი ეგ არის. დაგვინდე ახლა. გეიმ ჩატის დევიზი. ასეა, ხო? კაი, ეხლა არ გინდა და რა. აი, ხო თქვი. ღილა კი გვინდა. ცხვირი რა, ფარები. ფარები. აი, შუქი, შუქი, სად არის შუქი? შუქი კი არა. წითლად ვაშენებ ხო შენც? აბა მწვანედ ხო არა ვაშენებ. აუ, რა მაგარია. გაიგვები სიცილით. აა. შეეცადე რო არა. აქ ესე ვქნათ, ესე, ესე. ესე მეტია. აა, ესე, ესე, ესე. ტრაილერს გავს ბიჭო ჩემი მანქანა. ტრაილერს რა მოიტანე ეხლა ტრაილერი? სერიოზულად მაგას გავს. იგივე ტრაილერს ვაშენებთ ბიჭო. ტრაინიკს გავს ხო? აი. ტრაინიკი იცი რაც არის? კი ვიცი. რუსულადაა ეგ სიტყვა. ქართულად იმას რა ქვია ქართულად ბიჭო? ქართულად ქვია რა დამაგრძელებელი, შესაერთებელი. ხო. აუ, აუ. აქ როგორ ავაშენო ვერ მოვასწრებ. ორი მე კიდე მგონი ვასწრებ. ორი წუთი ხა დაგვრჩა ხალხო. რა ძალიან მალე გადის დრო. რო აშენებ, აშენებ ვეღარ. იყოს ერთი ნახევარი საათი და ისეც ავაშენებ თვალებს დაჭყიტავ. კაი ერთი. ოპა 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 ოპა. იატაკი არა აქვს ჩემ მანქანას. მე ისევ იმ ტრაილერს ვაკეთებ, ვაშენებ, ხო იცი მაშინ რო ავაშენებ. მე რო ავაშენო, მაშინ ხო უნდა გავაკეთო. ხო. თავზე ისა დაგავიწყდე. პიუ პაუ პიუ პაუ. პიუ აუ ხო ეგ მავიწყდებოდა. აქ ესე ესე ესე. ოპ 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 ოპ. ავაშენე, ავაშენე, ავაშენე თითქმის. აბა ეს კიბეები თუ დაიდება აქ. ოპ, კარები, კარები, კარები დამოიცა. წინაზე რაც დამავიწყდა, უნდა გავითვალისწინო ეხლა მაინც. კარები. ხო. არც კარები, არც ფანჯრები არა, პრინციპში ფანჯრები ხო, მაგრამ აი რკინის კარებს გავუკეთებ, რომ ვერავინ შევიდეს. 63. ო, ტრაილერს გავს ბიჭო. ლურჯი, ლურჯი. ჩემსას ბორბლები არა აქვს. ეს აუ. აუ, არ არის სიმეტრიული ჩემი. გვერდზე აქვს. მთავარია ბორბლები გავუკეთო, რაც მინდა სიმეტრიული, ასიმეტრიული. პიუ პიუ პაუ გვერდზე აქვს ცოტა. მოქცეული. ესე. ა კიბეები რა. აუ ხო, კიბეები, კიბეები, კიბეები. აუ, 23 წამი. ესე. აუ, აუ, რა მალე გავიდა ბიჭო დრო. ასე გავაკეთებ რა, რაც არის, არის. ქვემოთ იქნება დაფარვა, იქნება დაფარვა, იქნება. ბიდი, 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 ბიდი. ახ, ვეღარ მოვასწარი. მგონი მოვასწარი. ეი, ბიჭო. აუ, ეს კაია. კაი. ოკეი, ის დაუწერ. აუ რა. პაჟარნი მაშინა. აუ, ჩემი. პიუ პაუ, პიუ პაუ, მივდივარ. აუ, ჩამოვარდი. სადღაც უნდა გაინდა. აუ. აუ, ეს მაგარია. ზუსტად ესეთი მქონდა აშენებული მაშინ. გუდსაც დაუწერ, გუდსაც დაუწერ. ოკეი, ოკეი. ზუსტად ესეთი მქონდა აშენებული მაშინ. აი ხო ვთქვი კაცს რა დაფასებს მეთქი. ოკეიო. ოკეი. აი, ეს არის მაგარი. <laughs> და იყოს გუდ ამასაც პრინციპში. ჩემია. შენია? საღოლი. რა საღოლი რას გავს? მაგარი. აი, გვერდზე ბორბლები უნდა დაგემაგრებია. აუ, აუ, ეს მოიგებს. ეს არის ნამდვილ ეპიკური. არა, ეპიკია, ეპიკური არა, მაგრამ ეპიკური, ეპიკური. გულები რო აქ მიმაგრებული აქ წინა. ეს დენის არის, ბიჭო, ეს დენი არის, დენის არის, დენებზე. აგე ჩემი. ოკეი, დავწერ რა. აუ, თეთრი და წითელი დაუმაგრე, ბიჭო, წითელი და მოვიწოვს წოტა. თეთრი და რუჟი დაუმაგრე. ოკეი, დავწერე. ბიჭო, მაგით მხარეს ისინი აღარ რა მციგრძია ბიჭო? ოკეი, ხო გითხარ ტრაილერს. ჭიამაია. ჭიამაია, ხო. ბიჭო, ეპიკური მივეცი კი რაღა. ოკეი რა. ოკეი, ხო. არა, ანუ თემას რო შეესაბამება, ოკეი უნდა დაწერო. მაგრამ შენ მას ხარ და არ წერ. მიშა ცუდი დავწერი ამას. არა, ოკეი, ოკეი, ოკეი. ეს კაია, მაგრამ შესასვლელი ისეიდან აქვს და გამოსასვლელი ისეიდან. კარები რაც წინაზე დამავიწყე, ეხლა გავითვალისწინე სამაგიეროდ. ბიჭები, კარები გავგიღეთ რა. აგე, კარები სახანძრო შევძვერი, სახანძრო შევძვერი. სახანძრო კი, აგე ხო ვთქვი ეს მოიგებს. აა, ამან გაიმარჯვა. ეს მაგარი ქონდა. წავედი, ნახე სად ვდივარ. აი, მოტივი ვითამაშოთ შემდეგი ტურიც. შემდეგი ტური. შემდეგი ტური. აუჩ. აი. შემდეგი მაპი აღარ დავაპაუზებ ვიდეოს და პირდაპირ შევიდეთ. მომიწვიე ჯერ გამაგ. აი. მოგივიდა? ჯერ არა, არა, არ მოსვლია. დაიცა მომივა ცოტა ხანში, იმიტომ რომ აქაც მიჭედავს ცოტა რა. თავიდან გამოგზავნე? ფუ შენ ქართული ჯერ დავწერე. ვიდა, შედი. გადავიყვანოთ. ჩემი არხის ლინკი. როგორც ეხლა ვთქვი, იქნება ვიდა სახელწერაში. ვი? გადადით და მოინახულეთ. მოინახულეთ რა, უფრო გამოიწერეთ. ოღონდ არ გაგიკვირდეს ვიდეოები არ დაგხვდოთ. ხო, ერთი ვიდეო იპარება ხოლმე ამის ვიდეოები. <laughs> ძალიან მოусვენარი ვიდეოები ყავს და იპარებიან ხოლმე. ამიტომაც შეიძლება სახლში არ დაგხვდნენ. ო, ამიტომ ხანდახან მოუცლელები არიან ჩემს ავით. დააკაკუნეთ ამის არხზე, თუ არ გიპასუხეს, ესე იგი სახლში არ არიან. <laughs> ო, კაი. მოყოფა. ისე ჭაში უნდა ჩავიდე მე. სად წავიდე? ოპ, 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 რას ვაშენებთ? ლემური. აუ! ლემური. ჯერ ლემური როგორია მითხარი და? აუ, ჩემი კაი. მე გარი. აუ, როგორია? მე კაი იქ რო არის. დაჭყეტილი თვალებით დიდი. ბიძინა ბიძია, ბიძინა ბიძია არის, ბიძინა ბიძია. დიდი დაჭყეტილი თვალებით უნდა ავაშენო? დაიცა ლემურ. ლემური თუ რუსული სიტყვა არ ვიცოდი. <laughs> მოგივნები. ო ბიძინა ბიძია. აა დიმა სად დაურეკია? <laughs> აუ ბიძინა ბიძია ადმინ სად ურეკია? ჩემთვის არც ლემურას. რიზი უნდა გადმოეცა ჩემთვის და შენ ამ ბიჭო ლეიმურაზს იცნობ? აა. აუ რა ფერია ეგ ლეიმურაზი? ამ ფერი ხო? და თეთრი გული აქვს. თეთრი გული. სერიოზულად ის უნდა ავაშენო, ბიძინა ბიძია. თეთრი გული და გული აქვს. ის ღილაკები თვალებისთვის და პირისთვის ისა. ბიჭო, დიდი თვალები აქვს, რა ღილაკები? ღილაკებით შეივსება. ბიძინა მაგა იგავს თვალი ღილაკებით ამოგივსებს პირი. უი ხო პირიქით დიდი თვალები აქვს. იყოს რა. პატარა ხო მოწუცხნო თვალებს აკეთებს. აა შავი მატყლი დამჭირდება პრინციპში. შავი რაღაც გინდა? ფეხებისთვის. ფეხებისთვის. აა ფეხები ხო, ფეხები შავი აქვს? აზაცი არა ვარ. და მაგის გარდა ლემური თვალით არ მინახია. რატო? მე ხო შეცვალეთ ეგრე. არა, ისა Discovery-ზე და რაღაცა არ. ო Discovery. ხო მინახი. Discovery არა ისე იგი. აუ რა გაბარჯღული ლემური დავხატე. გაფარჯხული. თეთრი გულია ხო? აზრზე არა ვარ ბიჭო, თეთრი გული აქვს, კი. კომბინეზონს დაემსგავსა ბიჭო სტანი. კაი. ჩემი თვალსია ბიჭო, შენ მე ხო არ მიყურე მე? კომბინეზონს გამიც. რატო კაი გამოდის, კაი ბიჭო. ბიძინა ბიძიას დავაწერ ახლა ქვემოთ. არ გაგიგავს თორე ბიძინა ბიძია მოვაკითხავს. კიდე მივწერ მართლა. ჭამე თორე ბიძინა ბიძია მოვიდა ჩქარა. აუ ძალიან დიდი თავი გამოვიდა. დიდი თვალები უნდა გაუკეთო და. დიდი თავიც ივარგებს ხო? აბა. აი ეს დიდი თვალები იქ აქ უბრალოდ სასაცილოდ თუ არა? მე რა, 1 2 3 4 5 4 5. აი ამ ლემურ მარაზეა გვალაპარაკა. 1 2 3 4. და მე ოთხიდან მაღლა ავიდეთ. აი ესე, მგონი კარგი გამოდის. აუ, ყურები როგორ უნდა გაუკეთო? აუ კუდიც აქვს ხო ამას? ფიშო. როგორი კუდი აქვს, წვრილი? ასე არა ვარ. ზურგიც თეთრი გამომივიდა. მე ორ მაქვს ვაკეთებ. მეც ორ მაქვს ვაკეთებ. ე რა, ყველაფერს ვაკეთებ. გეუბნები ეს მიყურებს მე. ლეიმურაზი. დაწერე ლეიმურაზ გენაცვალე რა. აუ ტელევიზორის მსგავს. არა. აუ თავებს ვერ ვაკეთებ ამ მშენებლობაში. ახლა არ იფიქროთ რომ მარტო თავებს ვაკეთებ. ოტა სხვა რას ამბობ რა. არა, ტანი ასე თუ ისე, მაგალითად პირატის ტანი. რისი? ის მეკობრის ტანი. აა ხო, წეღან ავაშენე მეკობრე და იქ იყო კიდე ჩონჩხი. მე მარტო მაკდონალდში გამიმართლა მოგება. ხო, მაკდონალდს მაგარი ქონდა. მაგარი იყო რესტორნის ქსელი მქონდა გახსნილი ფაქტიურად იმაში. ვაიმე. აუ, რა ხელა თავი აქვს ბიჭო ამას. ჩემი ტელევიზორს გავს, პლაზმურს. კიდე დავძრავდეთ, რომ ხეზე იქნებოდა აშენებული. ცისფერი, ცისფერი. აა, ხო, იქ კუდით რო იქ აუ, რა მაგარი იქნებოდა კუდით რო იყოს ჩამოკიდებული. <laughs> აუ, კვატს გავს ბიჭო. და მოდი აცა-ბაცა გავაკეთოთ ცოტა. ეს ვაფშე არ აცა-ბაცა. ეს ლემურს ვაფშე არ გავს. ჩემი კვატს გავს ბიჭო. <laughs> რეიო კვატი. აუ, თვალები როგორ უნდა გავუკეთო? აუ მეგობრებო. აქ ხეებსაც გავაკეთებ. Battle-ში საერთოდ არა ვარ მაგარი. მაგრამ უბრალოდ გადავწყვიტეთ, რომ კი ეს რა არის ბიჭო? ნინძას გავს. ასტრე, ერთი ხე აქ, ერთი ხე აქ, ერთი ხე აქ. რა ხე? ხეებს ვრკავ. ბიჭო 46 წამი დაგვრჩა. ბიჭო, მე ვასწრებ, მე ვასწრებ. ო. მე ვერ ვასწრებ. გილოცო. საღო. გენიოსი ხარ, გენიოსი რა. ბიჭო, ეგ ბალახი ცუდა. ბიძია. ბიძინა ბიძია რომ დამინახოს მომკლავს. <laughs> არ გაპატიებს მაგის აშენებას. 20 წამი. რაც არის ეს არის რა, ლემური მე არ მინახია არანაირია და კიდე მადლობა უნდა ვთქვა ესეთი რო ავუჩვენე. თუ არ ცალ <laughs> რას გავს ბიჭო ჩემი? 10 წამი, არა, 15 წამი. აუ, კუდი, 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 კუდი. 8 წამი. კუდიც გავუკეთე, კარი. სიო რა დავამთავრე რაც. მეც. აუ ჩემი. კი, ა ბიჭო, კინგ კონგი. კინგ კონგი არა, ლემური არა. ე გადახრილი კუზი. ქვეშ გავძვრეთ, მოიცა? ოპა! კაცი, ვაიმე ვეღარ მოასწარი ვერაფერს დაწერა. კაცია რა ის თოვლის კაცი. აი ეს აი მაგარი. ეს ლემურია? ლემური. აუ, ხო, აგე რა მაგარი გავს. აი ბიჭო იმას გავს. Good, good. Good. პიკაჩუს გავს ბიჭო. აა, მართლა კაია, მართლა კაია. ყვითელი რო იყოს პიკაჩუს გავს. ეს ლემური არ არის. ეს რა? ეს რა არის? ცუდია. რა არის? ლ მაინც ეწეროს, ე, ლ მაინც ეწეროს. ლ? რა ბიჭო? ლემური რა, ლ. ლუ. აუ ბიჭო. აგე ჩემი. აუ, რა საკაიფოა რა მხნა, რა მაგარი კუდი აქვს. ჰა, ძმაო, დაგიწერ ეპიკურს. რა ეპიკური ბიჭო, შეუძლია ჩემ ესე. მუცელი მაგარია. ბიჭო, ბიჭო. აუ. აი ჩემი. ვიცოდი შენი რო იქნებოდა. მე ვარ ძმა მთავარი. ჩაი არა, ეს მაგარია რა. კი, გუდი დაწერა. მაღე ნინძას არ გავს? მოვიგე, ვაიმე. მესამე ადგილზე გავედი 16 ქულით. მოვიგე. აი ის ეპიკური არ მეკუთვნება. მოდი, არა, ვიცი ხო არ ვთამაშობ. არა, არა, არა. დიდი გავა მე და მოდი მე აქ დაგემშვიდობებით თუ მოგეწონთ დალაიქეთ და კომენტარით და გამოიწერეთ გემის ჩაფის არხიც. კარგად. არხი ც და არხი. კარგად. აბა.